NATO verhedeaus nishnebs rom Vladimir Putini mshvidobistvis emzadebodes aliansis gendivani Rusetis mkhridan akhal shetavebze aketebs aktsents da Ukrainis mimart mkhardacheris gadzlierebas autsilvad miichnevs. Mkhardacheris mnishnlovani natsili Ukrainis sheyaragebit momarageba dges am sakitxse Bryusselshi Ukrainis mkhardamcheris sakontakto jgupis shekhvedra gaimarta egret tsodebul Ramsteinis formats NATO shtabinashi sakartvelos tavdatsvis ministri daestro. Ganzkhadeba dges sakartvelostan tanamshromlobis gaghmavebazes gaketa. Ketevan Kardova detalebit. Საქართველოს თვის დახმარების გაძლიერებაზე ჩვენ ველოდებით დამატებით გადაწყვეტილებებს და იქნება აუცილებლად დეკლარაცია მიღებული უმაღლეს დონეზე ნატოს სამიტზე ვილნიუსში რომელიც ივნისში გამართება დღეს იყო მსჯელობა თუ როგორ შეიძლება მოხდეს ამ დახმარებისა და მხარდაჭერის გაძლიერება და ასპირანტ ქვეყანასთან მაქსიმალურად ძალების მობილიზაცია იმისათვის რომ ქვეყანა მოემზადოს მომავალ Europistul este așa gădălăcos gămoțoabebi. Ramdenim ეს წუთის წინ დასრულდა საკონტაქტო ჯგუფის შეხვედრა. Დღეს უკრაინის თავდაცვის მინისტრმა დილას ითხოვა მოიერიშე თვითმფრინავები, თუმცა როგორც ოსტინმა დღეს გააკეთა განცხადება, დღის ბოლოს ამ თემაზე გადაწყვეტილება ჯერ მიღებული არ არის. Ყველა მონაწილემ დღეს ვინც გააკეთა კომენტარი მედიასთან წუხარება გამოთქვა იმასთან დაკავშირებით რომ ერთი წელი გადის ომის დაწყებიდან და იმის მაგივრად რომ იყოს საუბარი ომის დასრულებაზე კეთება განცხადებები ახალ შეტევებზე უკრაინამ უნდა მიიღოს ყველა ის იარაღი რომელიც მას დაპირდნენ პარტნიორი სახელმწიფოები ვინაიდან ქვეყანას სჭირდება გამარჯვება ეს ნატოს გენერალური მდივნის სიტყვებია seen over the last several months. Bolo ramdenime tvis manzilze vkhedavt Bakhmutis rayonshi gadzliarebul brzolebs ik sadats Ruseti zalebis ziritad fokusireba saxtens. Vkhedavt Rusets brzolis velze shekhqavs akhali samkhedro zalebi romelta umetesoba tsudad gatsortnli aseve tsudad aghjuruli da mskhverpli Rusetis mkhares sagrdznoblad didia. Ukraina surs rom pirlive shesadzlo momentshi brzolis velze iseti pirobebi shekhnas romelis Ukrainis sasargeblod gagrdzeldeba da chven velodebit Ukrainis mkhridan shetevit dartqmebs gazapkhulze. Da amis gamo Ukrainis qola პარტნიორი საკონტაქტო ჯგუფში გვინდა დარწმუნებულები ვიყოთ რომ უკრაინას ექნება საჭირო სამხედრო მარაგები რათა შეძლონ იყვნენ ეფექტიანი იმპირობების შექმნაში რომელსაც სურთ მიაღწიონ. ჩვენ ვერ ვხედავთ იმის ნიშნებს რომ პრეზიდენტი პუტინი ემზადებოდეს მშვიდობისთვის, რასაც ჩვენ ვხედავთ სურათი პირიქითაა, ის ემზადება მეტი ომისთვის, ახალი შეტევებისთვის და ახალი თავდასხმებისთვის უკრაინის წინააღმდეგ. ასე რომ კიდევ უფრო მნიშვნელოვანია რომ ნატოს მოკავშირეებმა და პარტნიორებმა უკრაინას მეტი დახმარება გაუწიონ, რასაც ჩვენ როგორც ნატოს მოკავშირეები და NATO ვაკეთებთ, არის უკრაინის მხარდაჭერა. უკრაინა თავს იცავს, ჩვენ უნდა გავიგოთ რა არის ეს. ეს არის სასტიკი ომი. პრეზიდენტი პუტინი რუსეთი თავს დაესხა ევროპაში სუვერენულ დამოუკიდებელ დემოკრატიულ თავისუფალ ერს და რა თქმა უნდა უკრაინას აქვს საკუთარი თავის დაცვის უფლება. Ამერიკის შეერთებული შტატების თავდაცვის მდივანმა თქვა, რომ მას ჯერა და პარტნიორებს ნატოში, რომ აუცილებლად იქნება შესაძლებლობების ფანჯარა უკრაინისთვის, რათა ისინი დაწინაურდნენ ისე ბრძოლის ველზე, როგორც ეს სურს უკრაინას და მათ გულშემატკივრებს, ამის საფუძველი კი უნდა შექმნას იარაღმა და იმ ტანკებმა და საბრძოლო მასალებმა, რომელსაც ელოდება ოფიციალური კიევი. Ამ თემასთან დაკავშირებით დღეს იყო მსჯელობა თითქმის ლიტრის განმავლობაში საქართველოს თავდაცვის მინისტრი იმყოფება ნატო შტაბინაში ის დაესწრო საკონტაქტო ჯგუფის შეხვედრას დღეს დილით ჩვენ მოვისმინეთ საქართველოს მხარდამჭერი განცხადება ნატოს გენერალური მდივნის მხრიდან Ucrainașii omidan răgăcotiți mi vigeț partnerii Suis fărdăcerea ucilebelia uproadre videre guian. Nicholovani ico Ucrainis fărdăcerea șeceram de asebem Nicholovani asupra partnerii Suis fărdăcerea romdebit mătșul de biarial rusul șecerista rusetidan momovali săptămâna Suis mimartamidom. Mocafșire bisețăcnen gazlieron partneroba iset partnerobtan rogulitza sa cartolo. Nachlațion mușa opt rogur gazlierot fărdăcerea iber crizis managementan da usaptro comunicațiobtan da mocafșire bitaserom. Săcirobe ვებზე მორგებული პარტნიორობა და საჭიროებებზე მორგებული მხარდაჭერა არის იმის ნაწილი, რასაც ვაკეთებთ ისეთ პარტნიორებთან, როგორიც საქართველოა. Მოიერიშე თვითმფრინავებზე გადაწყვეტილება მიღებული არ არის. Სამაგეროდ დღეს პრესკონფერენციაზე დაასახელეს 8 სახელმწიფო, რომლებიც მზად არიან უკრაინას გადასცენ Leopard 2-ის ტიპის ტანკები. ბრიუსელში ითქვა, რომ უკრაინა მიიღებს ყველაფერს და ამის გარანტიას ნატო შექმნის. Mulțumesc, Ketevan Kardava.